ეცარი ძალიან მნიშვნელოვანი გზის მონაკვეთი. ჩვენ გავხსენით დღეს აღმოსავლეთ-დასავლეთი ჩხაროს მაგისტრალის დიდი პროექტის მნიშვნელოვანი მონაკვეთი, ქუთაისის 32 კილომეტრიანი შემოურთი გზა. მართლაც შთამბეჭდავია ის შედეგი, რაც პირად შავლიაშვილმა მიაღწია ამ ორი წლის განმავლობაში. მე მინდა ყველა შევახსენო, რომ მაშინ როცა წინა ხელისუფლების დროს 8 წლის განმავლობაში მოხდა მხოლოდ 70 კილომეტრი ავტომაგისტრალის მშენებლობა, მინისტრმა შავლიაშვილმა და მისმა გუნდმა, მისმა წინამორბედმა ერთობლივად შეძლეს 2 წელიწადში 55 კილომეტრი ავტომაგისტრალის მშენებლობა. ფაქტმეტრის დასკვნით, პრემიერ-მინისტრის ეს განცხადება არის ნახევრად სიმართლე. ირაკლი ღარიბაშვილი ჩხაროსნული ავტომაგისტრალის მშენებლობაზე საუბრობდა. თბილისის სენაკი ლესელიძის ჩხაროსნული ავტომაგისტრალის მშენებლობა 2006 წელს დაიწყო. ის ფოთი თბილისი წითელი ხიდისა და ფოთი ბათუმის არფის მაგისტრალებს მოიცავს. საავტომობილო გზების დეპარტამენტის ინფორმაციით 2006 წლიდან 2012 წლამდე 70 კილომეტრი გზა დაიგო. 2012 წლის 1 ოქტომბრიდან დღემდე კი დაგებულმა გზის საფარმა 57.6 კილომეტრი შეადგინა. ჩხაროსნული ავტომაგისტრალების მშენებლობისათვის საჭირო თანხები 2012 წლის 1 ოქტომბრამდე გამოინახა. კერძოდ 2010 წელს დაიწყო ქობულეთის შემოვლითი გზის სამშენებლო სამუშაოების დაფინანსება. 2011 წელს აღმოსავლეთ-დასავლეთის ჩხაროსნული ავტომაგისტრალის ზესტაფონი ქუთაისის სამტრედიის მონაკვეთის მშენებლობა მოდერნიზაციის დაფინანსება, ხოლო 2012 წელს კი თბილისის სენაკი ლესელიძის საავტომობილო გზის რუისი აგარის მონაკვეთის რეკონსტრუქცია მოდერნიზაციის დაფინანსება. ამ დროისათვის აღმოსავლეთ-დასავლეთ მაგისტრალზე დასრულებული საგზაო მონაკვეთის მშენებლობის პროცესი 2012 წლის 1 ოქტომბრამდე დაიწყო. ამას საავტომობილო გზების დეპარტამენტში თავდასტურებენ. ახალი ხელისუფლების პირობებში კი სამტრედია გრიგოლეთის საავტომობილო გზის მონაკვეთის მოდერნიზაცია მშენებლობის და აგარა ზემოოსიაურის საგზაო მონაკვეთის მშენებლობა რეკონსტრუქციის პროექტები დაფინანსდა, თუმცა რა ეტაპზე ამჟამად სამუშაოები ჩვენთვის უცნობია. ირაკლი ღარიბაშვილი მართალია, როდესაც ჩხაროსნული ავტომაგისტრალების მშენებლობის შესახებ საუბრობს. ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ მართლაც დაიგო 55 კილომეტრის სიგრძის ჩხაროსნული ავტომაგისტრალი, თუმცა მისი განცხადების კონტექსტი მაინც არაზუსტია. რადგან ჩხაროსნული ავტომაგისტრალის მშენებლობა 2006 წელს დაიწყო, შესაბამისად ნაციონალური მოძრაობის მმართველობის პერიოდში 70 კილომეტრი ჩხაროსნული ავტომაგისტრალი 6 წელიწადში დაიგო და არა 8 წელიწადში. გარდა ამისა, ამ დროისათვის დასრულებული ავტობანების მშენებლობა 2012 წლის 1 ოქტომბრამდე დაიგეგმა და დაიწყო. ჩხაროსნული ავტომაგისტრალის ქუთაისის შემოვლითი გზის 32 კილომეტრიანი მონაკვეთის მშენებლობის ჩათვლით. ამასთან ერთად 2012 წლის 1 ოქტომბრამდე მოხდა მშენებლობისათვის საჭირო თანხების დიდი ნაწილის მოძიება და გამოყოფაც.